მოგესალმებით, TV Pirveli პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას, როგორ ებრძოდნენ თავისუფალ სიტყვას 1999 წლის აპრილის დღეებში და როდის გაარღვია ქართულმა ჟურნალისტიკამ საბჭოთა ცენზურის მარწუხები. საბჭოთა ოკუპაციის რეალური სახე და ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. ადამიანები, ვინც 80-იანი წლების ეროვნული მოძრაობის პიკზე საბჭოთა ცენზურის პირობებში საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულებას ახერხებდნენ. ვცდილობდით, რომ არავის კონტროლის ქვეშ აღარ ყოფილიყავით. უკვე დავამთავრეთ გადაღება, რაც იყო ყველაფერი დავაფიქსირეთ. 9 აპრილის ჟურნალისტები 9 აპრილის მოვლენებზე გადაცემაში პირველამდე. ფოტოკადრში მოქცეული 30 წლის წინანდელი მოვლენები, შავ-თეთრი ისტორია და მისი შემქმნელები. გურამ წიბახაშვილი, ბადრი ვადაჩკორია და სერგო ედიშერაშვილი სტუმრად პირველამდე. თავისუფლების ჰიმნად ქცეული სიმღერა და ხმებში გაშლილი პროტესტი. 9 აპრილს 9 მომღერალი 30 წლის წინანდელ განცდებზე გვიამბობს. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული დღე ჩემს ცხოვრებაში. მაშინ ვიყავი გაბრაზებული. ერთიანი ხმა იყო და მე ბედნიერება რომ მე ამ ისტორიაში ვარ. ცნობილი ქართველი კლარნეტისტის და საქართველოს სიმფონიეტას ერთობლივი კონცერტი კლასიკური მუსიკის ერთი დღე ოკუპაციის მუზეუმში. შემოგვიერთდით პირველამდე. 9 აპრილის გახსენებას ან კიდევ იმ შთაბეჭდილებებს, რაც თქვენზე მომდევნო თაობა, უბრალოდ თქვენამდე თაობამ გიამბოთ, ამას ვცდილობთ გამოვიკვლიოთ დღეს ჩვენს Facebook-ის გვერდზე. ბაჩივალიშვილი გვერდდება. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით ყველას. დღევანდელი Facebook პოსტი, რა თქმა უნდა, დღევანდელობას ეხება 9 აპრილი 30 წელი გავიდა 9 აპრილიდან და მე ჩვენ ასე გვინდა რომ თქვენ Facebook-ის მომხმარებლებმა და ჩვენ მაყურებელმა დაგვიწეროთ კომენტარებში რა გახსოვთ თქვენი თუნდაც მშობლებისგან რა გახსოვთ და თუ გინდათ დადოთ ფოტოები და ამ შემდეგ ამ დღესთან დაკავშირებით ჰეშტეგით მე მახსოვს #9 აპრილი #მადლობა თავისუფლებისთვის და ამ ბოლო ჰეშტეგზე მადლობა თავისუფლებისთვის მოგვიანებით შემდეგ ჩართვაში გასაუბრებით. დღეს 9 აპრილს ვიხსენებთ, როგორც ჩვენს Facebook მომხმარებლებთან ერთად, ასევე შეგახსენებთ იმ ადამიანებთან ერთად, ვისაც მედიატორის ფუნქცია უნდა ქონოდა, ეს ჟურნალისტები და ფოტორეპორტიორებია, მათ არაერთ მათგანს ჩვენს გადაცემაში დღეს შევხვდებით პირდაპირ ეთერშიც და სპეციალურ რეპორტაჟებშიც. 1999 წლის 9 აპრილის თბილისი რუსთაველის გამზირზე საბჭოთა ჯარის მიერ საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით გამართული მშვიდობიანი აქციის სისხლიანი დარბევა. 21 შეწირული სიცოცხლე ასობით დაჭრილი, მოწამლული და დასახიჩრებული მოქალაქე. დღეს ტრაგედიიდან 30 წელი გავიდა. ნახოთ, როგორ იხსენებენ და რა გრძნობებს აღძრავს ეს თარიღი ჩვენს თანამოქალაქებში, რას ნიშნავდა თავისუფლება მაშინ და როგორ აღიქვამს ამ მონაპოვარს წლების შემდეგ ახალი თაობა. წლის 9 აპრილს პირველი ის მოხდა, რომ დიდი ტრაგედია განვითარდა, რა თქმა უნდა, მრავალი ადამიანი დაიღუპა, მაგრამ მოხდა მთავარი იდეოლოგიის, ეროვნულ-გამანთავისუფლებელი იდეოლოგიის ასე ფართოდ გამოტანა. ამ ტრაგედიამ დაანახა ადამიანებს აი რუსეთის და საბჭოთა ოკუპაციის რეალური სახე და ზუსტად ამის შემდეგ 2 წლის შემდეგ მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 9 აპრილს. და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, ვინაიდან ეროვნულმა გამანთავისუფლებელმა მოძრაობამ მიაღწია თავის პიკს და ქართველმა ხალხმა დაინახა რეალური სახე საბჭოთა კავშირის და მოითხოვა მისგან გამოყოფა და დამოუკიდებლობა. დღევანდელი თაობა საკმაოდ განსხვავდება წინა თაობისგან და 9 აპრილს თქოს გარდატეხა მოახდინა, იმიტომ რომ თავისუფლების შეგრძნება ჩვენთვის უკვე სხვა რამესთან არის დაკავშირებული, ვიდრე ძველებთან. იმათთვის უფრო იყო აი საბჭოთა კავშირიდან გამოსვლა, რაღაცა თავის აღწევა, რაღაც ჩვენ უკვე სხვა ღირებულებები გვაქვს, უფრო მენტალურ თავისუფლებასთან არის დაკავშირებული. ტრაგედიაც არის ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ არის თავისუფლება, რომელიც ამათმა სისხლმა მოიტანა, ამათმა თავგანწირვამ მოიტანა, ამათმა მონდომებამ მოიტანა.
9 აპრილი ბევრ ამასთან ასოცირდება, როგორც ტრაგედიასთან, ისე დამოუკიდებლობისთვის ბრძოლასთან, ისე ახალგაზრდების და ჩვენი თაობის თავდადებასთან. ამაყი ვარ იმ ერის წარმოადგენელი, რომელსაც არ ყველაფერის გაკეთების უნარი შესწევს და არაფრის არ უშენდება, როდესაც შეუძლია მას იბრძოლოს დამოუკიდებლობისთვის, იბრძოლოს საკუთარი ერისთვის და იბრძოლოს უბრალოდ სიტყვის თავისუფლებისთვის. ვისესანიშნავი დღეც არის და არის კიდევ სამწუხარო დღეც არის რა, აი რაღაც ტრაგიკული ამბებიც მოხდა ძალიან დიდი, მაგრამ ესეა თუ ისეა, მაინც 9 აპრილი დიდი მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოს თავისუფლების მომავლისთვის. ძალიან საშინელება მოხდა, მაგრამ ალბათ მაინც დადებითაც შევაფასებ ყველაფერ ამას, იმიტომ რომ დღესაც გრძელდება ჩემის აზრით ბრძოლა თავისუფლებისათვის საქართველოში. ვთვლი რომ ტრაგედია იყო, იმიტომ რომ აი ძია ჯინჭარაძე რო დაიღუპა, ჩემი ამხანაგი იყო. ერთ-ერთი გოგონა ჩემი მეგობრიშვილის კლასელი იყო და მაინც რაღაცა ძალიან ტრაგიკულ იმასთან მაქვს ასოცირებული ეს თარიღი და მე კიდე ძალიან გული მწყდება და ვთვლი რომ შეიძლება შეცდომა იყო პატრიარქს რო არ დაუჯერეს და ტაძარში არ შევიდე. უნდა გადადგმულიყო რაღაც ნაბიჯი ჩვენს ქვეყანაში თავისუფლებისაკენ და ფიქრობ რომ ზოგადად 9 აპრილი იყო ბიძგი იმისთვის რომ ჩვენ მოგვეპოვებინა ეს თავისუფლება და დამოუკიდებლობა. მე პედაგოგი ვარ და დღეს გაკვეთილზეც კი მოიტანა თემა ამაზე საუბარი და მეხუთე კლასელები თითქმის იმდენად როგორც ღაპარს ისე გაუგონიათ მშობლებისგან, მასწავლებლებისგან და რაღაც დონეზე იციან და ქართულმა ხალხმა მეტად უნდა დააფასოს 9 აპრილის გმირები, მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს. მაშინ იყო დიდი აღმაფრენა და დიდი მწუხარება ერთსა და იმავე დროს. 30 წელი ძალიან ქაოსში იყო საქართველო და იმედია ამ ახალი 9 აპრილიდან უკეთესობა იქნება. პირველზე ვბრუნდებით უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად ადამიანებს, ვისაც ახსოვთ. ყველაზე კარგად შესაძლოა 30 წლის აპრილის, 30 წლის წინანდელი აპრილი თბილისში. ბადრივა და ჭკორია, გურამ წიბახაშვილი ჩვენ სტუდიაში იმყოფებიან იმისთვის, რომ თავისი ფოტომასალებით გაგვახსენონ 30 წლის წინანდელი 9 აპრილი. მოგესალმებით ორივეს, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. სიმართლე გითხრათ, ჩვენმა გადაცემამ კიდევ სხვა რეპორტიორებს, ფოტორეპორტიორებს შესთავაზა მონაწილეობა, მაგრამ მე არ მინდა ჩამოვთვალო ახლა სახელები გვარები, ყველას თავისი რაღაც გარკვეული მიზეზები ქონდა, რატომაც ახლა ჩვენთან ერთად არ არიან, ამიტომ განსაკუთრებული მადლობა თქვენ. 9 იცით რა, ამ აპრილის დღეებში ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ თქვენთვის იყო ის, რომ დამოუკიდებლად გემუშავათ, თუ გემუშავათ რომელიმე პერიოდული ორგანოსთვის. სად მოღვაწეობდა, სად მუშაობდა მაშინ გურამ წიბახაშვილი? მე მაშინ არ ვიყავი პროფესიონალი ფოტოგრაფი, ამიტომ არც არ მუშაობდი როგორც ფოტოგრაფი, ქიმიის ინსტიტუტში მუშაობდი ქიმიკოსად. უბრალოდ ეს იყო ჩემი სურვილი თუ ჰობი თუ რაღაცა და მეგონა რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ხდებოდა და ამიტომ ვიღებდი ამას ყველაფერს. თქვენთვის? ჩემთვის ხო. მაშინ არ ვიყავი მე ფოტოგრაფი, როგორც პროფესიონალი ფოტოგრაფი, ანუ არ მუშაობდი არცადაც გაზეთებში არის. როდის დაჭირდა პირველად თქვენი ფოტოები მედიას? მე დავიწყე 7 დღეში მუშაობა გაზეთში, პირველი გაზეთი იყო 7 დღე. მანამდე იყო ახალი კარაბადინი, ეგეთი გაზეთი, მაგრამ აი როგორც რეპორტერმა 7 დღეში დავიწყე მუშაობა, ეს იყო 90 ან 12 ან 11 ან 12 ზუსტად აღარ მახსოვს. მაგრამ 90-ის მერე. 9 აპრილის ფოტოები. ანუ 9 აპრილის ფოტოები თქვენ შემთხვევაში მედიას უკვე წლის თავზე ან 2 წლის თავზე დაჭირდა? შეიძლება არც არ დაჭირებია 9 აპრილის ფოტოები. 9 აპრილის ფოტოები მე მგონი ახლა უფრო ახსენდებათ, ვიდრე მაშინ ახლო ისტორიაში, ახლო წარსულში. არ ვიცი, ესე. რადობადრი, თქვენ ვისთან თანამშრომლობდით ამ პერიოდში? მე მაშინ ვიყავი ტელევიზიის კორესპონდენტი, მაგრამ ნებისმიერ საქართველოში გამომავალ ნებისმიერ პრესასთან მქონდა მარტო მეგობრული საქმიანი ურთიერთობა და
ზოგიერთ გამოცემაში მქონდა ჩემი გვერდები, ვიტყვიან, სადაც რეპორტაჟები გამოდიოდა კვირაში ერთხელ. გარდა მაგისა, თანამშრომლობდი საქართველოში გამომავალ მოკლედ ყველა გამოცემასთან. და ამ რაც შეეხება 9 აპრილს 9 აპრილში მე როცა ვიღებდი ჩემთვის. იმიტომ მე ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი თვითონ ამ აქციების შეიძლება ითქვას და ერთ კიდე როგორც კი დაიწყო ყველანი ისე ვიყავით გულანთებულები, არიქა, გვეშველება მოვიდა დამოუკიდებლობას და ყველანი ასეთი ჯეროდათ აი 9 აპრილამდე ეს დასაჯერებელი იყო. ყოველ შემთხვევაში ეს ილუზიები მქონდა. არა, მე მგონია ილუზიები იყო, მე ვფიქრობ, რომ 9 აპრილი იყო ლოგიკური საერთოდ ის საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო აბსოლუტურად ლოგიკური, იმიტომ ის იყო ისეთი ტყუილზე აგებული ქვეყანა, ვის რომელზეც დაინგრეოდა. უბრალოდ რამდენად კონკრეტულად იმ წუთში დაინგრეოდა, არავინ არ იცოდა, მაგრამ ეს იყო ზუსტად სწორი დრო, როცა ის დაინგრა, მეც კიდე გარხანს გაძლო მე თუ მკითხავ. ანუ რეალურად ეს დანგრევა ჩემთვის იყო აბსოლუტურად ლოგიკური. უბრალოდ ზუსტად როდის მოხდებოდა? მიყავდა მსოფლიოს მიყავდა იქეთ, რომ საბჭოთა კავშირი დანგრეულიყო. ყველაფერს აკეთებდა მსოფლიო და მაშინ არ იყო ესეთი მჭიდრო კავშირი, ხო? ამ რკინის ფარდების მიღმა. მე ვფიქრობ მაინც რომ მსოფლიო სურვილი იყო ერთი, მეორე იყო რა უნდა და თვითონ ქართველებს, ხო? მის სულისკვეთება სწორედ რაც ჩვენ დავინახეთ 9 აპრილს. მე მგონი ამის დასტური იყო. ბევრჯერ ასე ერთად არ მდგარა ერი. წერდნენ და იხსენებდნენ მას შემდეგ ყოველთვის. იცი რა მინდა გითხოთ, აი, როდესაც 9 აპრილის ღამე მოხდა, ხო? და დილას აი რაღაცას მართლა სისხლში გაიღვიძა დედაქალაქმა. მე მახსოვს მე მაშინ პატარა ვიყავი და სახლში ვიყავი, როდესაც დილით 5 საათზე მამაჩემის მეგობარი მოვიდა ცალი ფეხსაცმელი ჩვენთან სტუმრად. ნუ სტუმრად იყო ეს თუ თავშესაფარს ეძებდა ცალკე საკითხავია, მაგრამ და მერეც ბევრჯერ მინახავს ფოტომასალა ფეხსაცმელები გორებად, იმიტომ რომ ხალხი დარბევის დროს და გარბოდა, ზრუებოდათ ეს აქსესუარი და უნებრად რაღაცა გროვდებოდა, რა თქმა უნდა, გამზირზეც. აი მეორე დღეს, როდესაც პირველ რიგში როგორ გგონიათ, ხალხი საიდან იგებდა ამ ინფორმაციას, რა მოხდა? ყველა იქ ხომ არ იყო? ძალიან დიდი რაოდენობა იყო ხალხის, ხო? მაგრამ სად იყო აი მთავარი წყაროს აი ინფორმაციის გახსოვთ? მაინც ისო პრესა და რადიო და ისო ტელევიზია. ეს ახლა წარმოუდგენელია, ერთი ტელეფონებით. წეგან ბადრი მაგნიშნა, რომ 9 აპრილს მეც არ ყოფილი კონკრეტულად 9 აპრილს, შეიძლება 8-ში ვიყავი, შეიძლება 9-ში დღე ვიყავი. მაგრამ იმ ღამეს არ ყოფილი. ხო და თართული, ეხლა ვერ წარმოგვიდგენია, როგორი სხვა ინფორმაციული ველი არსებობს. ვერ წარმოგვიდგენია, აი მე თვითონ რო დავიბადე უკვე ტელევიზია არსებობდა და ვერ წარმოვიდგენია რომ 58 წლამდე ინფორმაციას როგორ იგებდა ხალხი. მგონია რომ ყოველთვის იყო ეს ტელევიზია. ეხლა ვერ წარმოგვიდგენია რომ ინფორმაცია ვერ მიიღო და მაშინ ეს რთული იყო. მაშინ ან გაზეთი უნდა გეყიდა, ან ტელევიზია თუ გადმოსცემდა რამეს, ეს ძალიან ესეთი ჯაკეტილი ის ინფორმაციული რომის დაჭერა შეეძლო. იცი რა ესე აძილი იყო, ჯერტი ყველას არ შეეძლო, ეს იყო თან ცოტა რაოდენობის ხალხი, რომელიც ამ ამერიკის ხმაზე ეს უნდა სპეციალური აპარატურა ქონოდა, რომ ის ამერიკის ხმა დაგეჭირა. ამიტომ ეს ძალიან რთული რამე იყო და მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო პრესის არსებობა. იმიტომ რომ პრესით შეიძლება ინფორმაცია მიგეყვა, აი ბადრი რასაც იძახეს პრესაში მუშაობდა ბადრი, ალბათ მე უკვე 90-იან წლებში მინახავს გაზეთის რიგში გადაღებული მაქვს გაზეთის რიგში ადამიანი. ეხლა ვინმე გაზეთს ყიდულობს? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ციფრულ სივრცეში გვთავაზობენ ყველაფერს. სხვათა შორის, აი ეხლა ახალი თაობა ვინც გვისმენს, ბატონო ბადრი. აი თქვენს ფოტოებს რომ მოყვეთ. ეხლა ძალიან ადვილია, ხო? ატვირთავ სადღაც, მიუვა რედაქციას. გამოაქვეყნებს ინტერნეტში და ეს რაღაც მართლა წამში ხდება, ის კი არა ლაივს დაიჭერდა უკვე რაც გინდა გადაცემული გაქვს, ხო? მას ადამიანების ინფორმაცია, ხო? მაშინ როგორ ხდებოდა ეს გაცვლა? აი აუხსენით ხო, მე მახსოვს თქვენ მინდა რომ აუხსნათ. გადაიღეთ ფოტო, რომელიც გაქვს ფირზე. ფოტო კისრის ტეხით გავრბივართ ჩვენს ლაბორატორიაში, ვამჟღავნებთ ფირს თან გურიგი კანკალებს ყოველთვის ვაითუ მიეწება ერთმანეთს ან რაღაც მოხდა უბედურება რამდენჯერ ყოფილა მსგავსი ისა და
მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე რაც შავ-თეთრ ფოტოსთან მქონდა საქმე, მუდამ ისევე ვღელავდი პირის გამჟღავნებისას, როგორც სუპირველად. ბოლომდე. და რომ გახედავდი რომ არის და მე სასწრაფო და სველი ისინი ფოტოები მიქონდა რედაქციაში. მაშინ სხვა პროცესი იყო, ხო თქვა, თუნდა გაზეთში რო ფოტო მოხდერილიყო, ის უნდა გადაგეყო, უნდა გაგემჟღავნებინა, უნდა გამშრალიყო, ამასაც დრო ჭირდებოდა, მე უნდა დაგებეშდა და მე სველს თუ წაიღებდი, სველ, მაგრამ მე ფოტო უნდა მიგეტანა, იქ ვიღაცას ფოტო უნდა დასკანერებაც არ აქვს ამას. სკანერი იყო, კი? სკანერი იყო, სკანერი ტიპის სკანერი იყო. ის გადადიოდა. იმაზე მე ამ გაზეთის აწყობას უნდა დრო ძალიან დღეს ყველაფერი სხვანაირად. დღეს ყველაფერი არის. გადაიღე კომპიუტერში, კომპიუტერში კი არა, პირდაპირ ტელეფონით შეიძლება გადასცე ადგილიდან და სოფლიოს ნებისმიერი კუთხე. 10 წუთში შენი ფოტო არის ვიღაცის. რომელ საათზე შედიოდა მაშინ გაზეთები ბეჭდვაში? გეტყვით, აგერ მე რამდენჯერ ყოფილა საღამოს 11 საათზე, 12 საათზე. რამდენჯერ ვესწრებოდი ჩემი დიდი მასალები რომ მიდიოდა მთავრობებზე. ღამის პირველი საათის შემდეგ ვერაფერს ვეღარ ჩაამატებდი, ხო? მე ვეღარაფერს ვეღარ ჩავისწავლებია. თავარი მაინც ხო ეს არის, ანუ რატომაც იდგა ადრე გაზეთებთან რიგი და ეხლა შეიძლება აღარ დგას, იმიტომ რომ ის გაზეთი რომელიც უნდა დაიბეჭდოს რაღაც გარკვეული დროის შემდეგ ვეღარ მოხდება შიგნით ვერაფერი უახლესი, ხო ამბავი. ეს უბრალოდ ახალი თაობისთვის დამატებითი ინფორმაცია, მაგრამ ეხლა ისევ რა თქმა უნდა დავბრუნდეთ 9 აპრილს. თქვენ ერთი არის ეს ტრაგედიის ღამე, რომელზეც ძალიან ბევრს ჯელობენ, ძალიან ბევრს იხსენებენ, მაგრამ მეორე არის რომ თქვენ იყავით ეროვნული მოძრაობის მემატიანეები, ხო, იმიტომ რომ იმ დღეებში მარტო 9 აპრილი ხო 9 აპრილად ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მანამდე რა უძღოდა წინ, შემდეგ რა ხდებოდა? ხო, ოქტომბერი, მე ვფიქრობ 88-ის ოქტომბერი დასაწყისი, როცა ვეღარ გააჩერეს. მანამდეც რამდენი მცდელობა იყო, ხო ადამიანები იატაკ ქვეშეთში მუშაობდნენ იმისთვის, რომ სიმართლე რაღაცნაირად მიეწვდინა ხალხისთვის და გამოეფხიზლებინა ეს ხალხი, მაგრამ 88-ში უკვე ვეღარ გააჩერეს, პირველი მიტინგი იყო, რომელიც დაიძრა, წავიდა უნივერსიტეტიდან და მოხდა იმაზე იპოდრომზე. რეალურად ეს იყო აი ამ ყველაფრის დასაწყისი, მაგრამ მე რაღაცნაირად მოახერხა ჯერ კიდევ მაშინდელმა მთავრობამ, რომ ტყუილის და მოქონვის საფუძველზე ეთქვა, რომ კი ყველაფერი გამოსწორდება, მაგრამ აპრილში ეს მიხვდნენ, რომ აპრილში ეს ყველაფერი უკვე შეუძლებელი იქნებოდა. ტყუილზე დამყარებული შეუძლებელი იქნებოდა და მოხდა ის, რაც მოხდა მე. დაინგრა საბჭოთა კავშირი. მე ვფიქრობ, რომ 9 აპრილი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოსთვის ორმაგად, იმიტომ რომ ეს იყო საბჭოთა კავშირის დასასრულის დასაწყისი კი არა, დასასრული იყო. და მეორე 9 აპრილს კიდე საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა. და ბადნო ბადრი თქვენ ეხლა უყურებდით და მე შეგამჩნიეთ თვალი გაგექცათ გურამს უსმენდით და თან უყურებდით თქვენსავე და გურამის გადაღებულ ფოტოებს. 30 წელი გავიდა, საკმაოდ ბევრი დრო იმისთვის რომ რაღაც დაგავიწყდეს, მაგრამ როცა ეს ყველაფერი გახსენებს შენივე კადრები, ალბათ კიდე რაღაცა სხვა ემოციები მოდის. საერთოდ ფოტოგრაფია საოცარი რამე არის. აი რო უყურებ 30-40 წლის წინანდელ ფოტოებს, აი ის სურნელიც კი მახსოვს რა გარემოშია გადაღებული ესე. საოცარი რაღაცა აქვს ესეთ მახსოვრობა სკიტოვებს, მეტად ეს ავტორს, რო ვერაფერს შევადარებ. არანაირი კინო, არანაირი ვიდეო არ შეედრება ალბათ ფოტოს. ერთ კადრში ჩატეულ უზარმაზარ სიხარულს თუ ტრაგედიას თუ ეს 60-იანი წლების დასაწყისში ლაიფის ფოტოგრაფები პოპულარობით იმას უსწრებდნენ ამერიკის პრეზიდენტს. და იმათ ერთ ფოტოზე ეწყობოდა მთელი ნომრები. აი ესეთი იყო 60-იანი წლების და მერეც ახლაც ესე არის რა საკმაოდ ხშირად რო წამყვანი არის ფოტო, იმიტომ რომ ფოტოს ვერ მოიგონებ. ეხლა კი 1000 მამაძაღლობა არის უკაცრავად ამ სიტყვისთვის იმისთვის რომ შეუცვალო ფერი თუ დაამატო თუ გამოაკლო თუ რაღაცები, მაგრამ მაშინ ასე არ იყო და იყო რეალური. სანამ ნახავ რითი მოხვედით ჩემთან ჯერ ვერ მოვასწარი გადაფურცვა. თქვენ ყავთ სტუდენტები, ბატონო გურამ. აი რას გეკითხებიან ხოლმე 9 აპრილზე? ან როგორ ესმით მათ თავისუფლება და როგორ ფიქრობთ როგორ გესმოდათ თქვენ მაშინ, როდესაც ახალგაზრდა?
9 აპრილს მე იცი რომ ვერ გეტყვით რომ დიდი ინტერესია ხოლმე ამ კონკრეტულად 9 აპრილისადმი და ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ჯერ ეს პროცესები არ დამთავრებულა, ჯერ აი რახან ამაზე ვლაპარაკობთ, ეს ნიშნავს, რომ ჯერ არ ჩამოყალიბებულ ვართ და უახლესი ისტორია არ არის ეს შეფასებული და არ არის მიტანილი ბავშვებამდე თუ თავის ახალგაზრდებამდე. ამას ყველაფერს ძალიან სერიოზული მუშაობა ჭირდება და მაგრამ რაც შეეხება დამოუკიდებლობას, ესე მე მეხარია, რომ დღეს ის თაობაა სტუდენტები, რომლებიც დამოუკიდებელ საქართველოში დაიბადნენ და ვფიქრობ, რომ ისინი არიან სხვა ადამიანები. ისინი სხვანაირად განიცდიან სამყაროს, ისინი სხვანაირად განიცდიან თავის თავს და ისინი აშენებენ ნამდვილ ქვეყანას ჩემგან გასხვავებით. ეს თაობა, რომელიც ისევ იგივე მტერსებისთვის ოღონდ. რითი მოხვედით, ბატონო ბადრი? ეს ჩემი საქართველოა. ეს ჩემი საქართველოა. როგორც ავტორი და გამომცემელი. ეს გახლავთ ჩემი მე-17 საავტორო ალბომი, საიმიჯო, რომელიცშიც არის განთავსებული 404 ფოტო. და რომელიც არ მეორდება წინა გამოცემებში, არც ერთი ფოტო არ ყოფილა, პირიქით იმდენი ფოტო დაგვრჩა გარშე, რომ ერთი 10 ალბომი შეიძლება და კიდე გავაკეთებინა პარალელურად. ძალიან დიდი მადლობა მინაწერია და უნდა გიყვარდეს. მადლობთ ავტოგრაფისთვის, უკვე მინაწერიც გაქვთ. მე ვიცი რომ შენც მუშაობ ალბომზე ახლა გურამ. კი, ერთი ალბომი არსებობს ჩემი 90-იან წლებზე ზუსტადაც და მეორე ალბომი გამოვა ახლა მალე ალბათ ასევე 90-იან წლებზე. ორი ცოტა სხვადასხვანაირი ტიპის ალბომებია, მაგრამ ორივე 90-იან წლებში. და რა გამოცემა, რა ითვალისწინებს ეს ალბომი? ერთი ალბომი იყო უბრალოდ 90-იან წლებში როგორ ცხოვრობდით და მეორე ალბომი არის 90-იან წლებში ჩემი მეგობარი არტისტები, ჩემი თაობის არტისტები როგორ ცხოვრობენ. ანუ უფრო მხატვრების და მუსიკოსების. როგორც ხვდები, მეტის გამჟღავნება არ გინდა ახლა. გიჭერთ სიტყვაზე რომ ამ თემაზეც მოგიწევთ. არა, ეს არის თაობა, რომელიც არის ძალიან საინტერესო, მით უმეტეს ამ გადმოსახედიდან, ამიტომ ჩვენ სიამოვნებით უფრო ვრცლად მოგაყოლებთ ამ პროექტზე ოდნავ მოგვიანებით, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს პროექტი დაახლოებით ამ თვის ბოლოსთვის უნდა მომზადდეს. მე მინდა უზარმაზარი მადლობა გადაგიხადოთ და მადლობა იმისთვის რომ მოხვედით, გაიხსენეთ თქვენთვის არც ისე სასიამოვნო ერთი შეხედვით, იმიტომ რომ ტრაგედიასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საეტაპო დღე 9 აპრილი 30 წლის წინ. მადლობა გურამ წიბახაშვილი, ბადრი ვადაჭკორია ვემშვიდობებით. ჩვენი გადაცემა კი გრძელდება 9 აპრილის ჟურნალისტებთან ერთად. ადამიანები, ვინც საბჭოთა ცენზურის პირობებში და 80-იანი წლების ეროვნული მოძრაობის პიკზე საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულებას ცდილობდნენ. ბრძოლა საბჭოთა ხელისუფლებასა და მედიას შორის ტრაგიკული მოვლენებიდან 30 წლის შემდეგაც უნდა შეფასდეს, ასე ვფიქრობთ ჩვენც და ჩვენი რესპონდენტები. ქართველი ჟურნალისტები 9 აპრილს იხსენებენ. ვინ და როგორ ახერხებდა ობიექტურობის შენარჩუნებას და როდის გადაწყდა ცენზურის მარწუხები ქართველი ჟურნალისტებისთვის? ნახეთ მიშა ტალახაძის რეპორტაჟში. 1999 წლის 7 აპრილს სამსახურში მისულ ჟურნალისტებს ტელევიზიის კართან და პავილიონში რუსი სამხედროები დახვდათ. ქართული ტელევიზიისთვის ბრძოლა ხელისუფლებასა და რეპორტიორებს შორის სწორედ ამ დღეს დაიწყო. ყველასთვის ნათელი გახდა, რომ ეს პროცესი ბევრად მასშტაბურ სახეს მიიღებდა. ტელეკომპანიის ჟურნალისტების ნაწილმა პირველ არხზე თავდასხმისა და თანამშრომლების დარბევის მცდელობის გამო საპროტესტო აქცია გამართა. 9 აპრილს ჟურნალისტების პროტესტს ამავე ტელევიზიის ახალი ამბების თანამშრომლები საიდუმლოდ იღებდნენ. სამალავი მოვაწყეთ ზემოთ მეოთხე სართულზე, საიდანაც შეიძლებოდა გადაღება წინა ტერიტორიის. მართლაც აქ საპროტესტო აქცია აქაც მიმდინარეობდა. მათ შორის ჟურნალისტები, ჩვენი კოლეგების, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ აი ამ ყველაფერს, რაც ხდებოდა მაშინ და რაც ხდებოდა იმ საკითხზე, რომ ინფორმაცია არ გადიოდა, ის ობიექტური ინფორმაცია, რომელიც უნდა გასულიყო, იბლოკებოდა აბსოლუტურად. და ჩვენი მოწადინებაც, მათი მოწადინებაც აბსოლუტურად იგნორირებული იყო. ტელევიზიის თანამშრომლებისთვის არანაკლებ რთული იყო 9 აპრილის მოვლენების შედეგების გაშუქება. რეპორტიორების ნაწილს რუსთაველის გამზირზე გადაღების უფლება მისცეს, თუმცა მოგვიანებით კადრების განადგურებისა და ფაქტების მიჭკმალვის მიზნით ჟურნალისტებს მასალა ძალის გამოყენებით დაათმობინეს. დილით უკვე გამთენის ხანს მე და ჩემი კოლეგა გურამ გორელიშვილი გაგვიბარეს ცენტრალურ კომიტეტში დღეს პარლამენტის მოპირდაპირე მხარის შენობაში
სადაც საშვები მოქცეს, ის საშუალებითაც უფლება ჰქონდა პარლამენტის წინ მიმდებარე ტერიტორიაზე შევსულიყავით, რომელიც გარშემორტყმული იყო ჯარისკაცებით. მე მსგავსი არაფერი მინახავს რა. ეს იყო სისხლის გუბეები, მომიტინგეებისგან დარჩენილი ტუფლები. სამი უზარმაზარი თა, გორა. მოვიდა პიროვნება, რომელსაც მე არ ვიცნობდი. და გამეცნო როგორც ქალაქის პროკურორი, მაშინდელი ქალაქის პროკურორი და უკვე დავამთავრეთ გადაღება, რაც იყო ყველაფერი დავაფიქსირეთ და მეუბნება რომ ეს ვიდეო კასეტა მას უნდა გადავცე. არ გადავეცი. იმიტომ რომ მე მყავდა ჩემი ხელმძღვანელი, რომელსაც უშუალოდ ვიყავი პასუხისმგებელი. თავისივე მანქანით წამომიყვანა ტელევიზიაში. თავმჯდომარესთან შევედით ერთად, ეს კასეტა ჩამომართვეს და მას შემდეგ მე იმ კასეტის შესახებ არაფერი აღარ ვიცი. მაგრამ ამ კასეტაზე დაფიქსირებული იყო ყველაფერი იქ რაც ხდებოდა დილით 6-დან დაახლოებით 9 საათამდე. საბჭოთა ცენზურას დიდი გავლენა ჰქონდა ქართულ პრესაზეც, თუმცა 9 აპრილის მოვლენები ქართველმა ცენზორებმა მიუკერძოებლად შეაფასეს. მალაძიოშ გრუზი ერთადერთი რუსულენოვანი გაზეთი იყო, რომელმაც ტრაგიკული ფაქტები რუსი ჟურნალისტის იური როსტის მასალაზე დაყრდნობით ობიექტურად გააშუქა. ბევრი ახლა შეიძლება მათ შორის ჩვენი კოლეგები ჟურნალისტებიც იმ ღამეს იქ არ აღმოჩნდნენ. თუმცა აი როგორც აღმოჩნდა, იქ იყო იური როსტი, ძალიან ცნობილი, უკვე მაშინ ძალიან ცნობილი ჟურნალისტი რუსი. მან შექმნა დავარქვათ ასეთი მთელი ქრონიკა იმ ღამის. ეს მასალა გამოვაქვეყნეთ ზუსტად მალაძიოშ გრუზიაში. 13 აპრილის ნომერში. და ეს 13 აპრილის ნომერი რო გადაჩალო, ნახავ რომ ერთი მხრივ არის ოფიციალური საბჭოთა პროპაგანდის აი ამ დოკუმენტები და მასალები გამოქვეყნებული, სადაც აი წერია რომ ეს იყვნენ ექსტრემისტები და აპირებდნენ ესე იგი შევარდნას და აღებას თავრობის სასახლის და მეორე არის სრულად აი ობიექტური ფაქტობრივი მასალა, რეპორტაჟი, თავის დასურათებით თუ რა მოხდა. 9 აპრილის შემდეგ პოლიტიკური კლიმატი მნიშვნელოვნად შეიცვალა. ხელისუფლება დანებდა, ცენზურის გავლენა მიკლო. ტელევიზიით შესაძლებელი გახდა საქართველოს დროშის ჩვენება. მალე კი მივიწყებული 26 მაისი, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, მაყურებელს მთავარმა საინფორმაციო გამოშვებამ მიულოცა. ყველაფერი დავძლიეთ მე ჟურნალისტებმა, 9 აპრილის მერე, რა თქმა უნდა, ყველას ხელფეხი გაგვეხსნა აი ამ ტრაგედიის შემდეგ და უკვე ცდილობდით რომ არავის კონტროლის ქვეშ აღარ ყოფილიყავი და მახსოვს 26 მაისს უკვე აპრილიდან მოყოლებულზე როცა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე იყო მივიწყებული, მიჩუმათებული მოამბე დამთავრდა წარწერით გაუმარჯოს თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოს და უკვე ცეკასაც აღარ ქონდა ამაზე რეაქცია, იმიტომ რომ ხალხმა თავისი აი ამ ტრაგედიის კვალობაზე მოიპოვა. შინაგანი თავისუფლება, რომელიც მერე რეალურ თავისუფლებაში გადაიზარდა. გაუმარჯოს დამოუკიდებელ თავისუფალ ქრისტიანულ უძლიერეს საქართველოს! ჩვენი გადაცემა გუშინ ცნობილ რუს ჟურნალისტ იური როსტთან დაკავშირებას შეეცადა სპეციალურად TV პირველის მაყურებლისთვის გადმოსაცემად ასეთი გზავნილი დამაბარა მე პირად საუბარში, თუმცა მოგვიანებით სატელეფონო საუბარს კი უარი გითხრა ჩაწერაზეც, მაგრამ პირად საუბარში მოესწრო ეთქვა მე მიყვარს საქართველო, ძალიან ახლო მეგობრები მყავს თბილისში, მიყვარს ყველაფერი ქართული და რამდენი მთავრობაც არ უნდა შეიცვალოს, ჩემს სიყვარულს ვერაფერი გაანელებს. გამიცხადა გუშინ იური როსტმა სატელეფონო საუბარში, რომელიც სხვათა შორის ცნობილი რეჟისორის გია დანელიას მეზობელი გახლავთ, ამიტომ მას საკმაოდ მძიმე დღეები აქვს, რეჟისორს დღეს სწორედ დღეს დაკრძალავენ. რეკლამის შემდეგ ზიად გამსახურდიას მიმიწყნილი გამოფენა და კიდევ რას იწერებოდა 9 აპრილის მეორე და მესამე წლის თავზე ძველი პრესა. ეს უკვე რეკლამის შემდეგ TV პირველზე. მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით და ახლა ვებამბების დროა. და მე მინდა გესაუბროთ ასე საინტერესო Facebook page-ზე, მადლობა თავისუფლებისთვის. ახალგაზრდებმა, ჩემმა თაობამ გააკეთა ასეთ page-ი, რომელიც მადლობას უხდის იმ ადამიანებს თავგანწირვისთვის, რომელმაც 30 წლის წინ ასე თავი დადეს, რომ დღეს მე აქ ვიჯდე და თქვენ გესაუბროთ თუნდაც
პირველის ეთერში. კივილი არასოდეს განელდება, თუმცა დროა მადლიერების და დღეს ჩვენ მადლობას ვიხდით ამ ყურებისთვის და #მადლობა თავისუფლებისთვის ამ ჰეშტეგით იდება პოსტები სურათებით იმ ადამიანების, რომლებიც იყვნენ მაშინ გამოსულები გარეთ, ცალ-ცალკე სახელებით და გვარებით და მათი ისტორიებით. მე გირჩევთ, რომ დღეს შეგვიძლია ამ პეიჯზე და უბრალოდ გადახედოთ, თვალი გადაავლოთ მაინც. და მე მინდა შემოგთავაზოთ ამ ჰეშტეგით მოვძებნეთ და მოძებნა ერთ-ერთმა ჩვენმა ჟურნალისტმა არაჩვეულებრივი ფოტოგრაფი, თაბაგარი 21 წლის ფოტოგრაფი, რომელმაც გააკეთა ასეთი ფოტოკოლაჟი 30 წლის წინანდელი და დღევანდელი თბილისი. როგორ გამოიყურებოდა აქციების დღეებში თბილისი და როგორ გამოიყურება ის დღეს. ერთმანეთზე გადადებული სურათები არის და ძალიან საინტერესო სანახავია ის კონტრასტი, რაც შეიქმნა ამდენი წლის შემდეგ. და ფოტოს რომელსაც მოვკართ თვალი და ძალიან თამბეჭდავი იყო, მე 9 აპრილის დილა იყო, როდესაც თბილისმა ტანკების გუგუმში გაიღვიძა და მის პარალელურად მოჭრილი იყო მეორე მხარეს უკვე თანამედროვე მანქანებით დამოუკიდებელი საქართველოს მთავარი გამზირი. ასევე პარლამენტის შენობა ცოტა გვიანდელი კადრი იყო, როგორც მოვასწარი შემჩნევა, უკვე ნატყვიარი უხვად ატყვია ამ შენობას, ახლა კი ის რესტავრირებულია და პარალელურ რეჟიმში ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალს სწორედ ამ კონტრასტისთვის ამ კონტრასტით უკეთესი განწყობისთვის და უკეთ შესაფასებლად უბრალოდ ფოტორეპორტაჟს მართლა ძალიან კარგია. და აუცილებელია ჩემი აზრით, რომ ჩვენ თაობას ახსოვდეს ეს, იმიტომ რომ მე პირადად და ჩემი თაობა დაიბადა დამოუკიდებელ საქართველოში და ჩვენ არ ვიცოდით რა არის თუნდაც რაღაც ცენზურის მარწუხები ან საბჭოთა დიქტატურა, არ შევგხებია იმდენად და ჩვენ ცოტა უფრო ლაღად უყურებთ ცხოვრებას, მაგრამ იმს ადამიანები და მაშინ ხო იცი რა, თქვენ ეხლა რაღაცა უფრო მენტალურ თავისუფლებაზე მეც საუბრობთ, მე როგორც გამჩნევთ, ჩვენ მაშინ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებასა და დამოუკიდებლობაზე, სიტყვის თავისუფლებაზე საუბრობდით და ფიზიკური იყო ეს ყველაფერი, ანუ მართლა აი პირდაპირ იმაზე სულ მაგაზე ვფიქრობ აკროვზე ვარ, რომ ეხლა მე აი ესე პირდაპირ ეთერში რომ საუბრობ ამ თემაზე საერთოდ ეგ რომ არ შემეძლოს რაღაცნაირად წარმოუდგენელიც არის ჩემთვის რომ ხო ნახე ჩვენს რეპორტაჟში აგვიხსნეს რომ იყო სამალავი საიდანაც იღებდნენ იმიტომ რომ არ აძლევდნენ უფლებას ტელევიზიის თანამშრომლებს არ აძლევდნენ უფლებას 9 აპრილის შემდეგ გადაეღოთ რა საპროტესტო აქციები ეწყობოდა უშუალოდ ტელევიზიის წინ ეზოში ნუ რა გამზირზე გულისხმობ კოსტავას გამზირზე და სამალავიდან ჰქონდათ კამერა. ან მაშინ მარტო ეხლა ამ პეიჯს ჩამოვარე. მარტო ახალგაზრდები არ იყვნენ, რა თქმა უნდა, იქ აქციაზე. მაშინდელი ახალგაზრდობა არ იყო მარტო გასული აქციაზე. ანუ იმდენად საერთო იყო ეს ყველაფერი ორივე თაობისთვის, რომ მან ერთად იდგნენ და დღეს მათყობინებენ დღის ამბებს უნდა შეუერთეთ. გიორგი კიკაბიძე აგრძელებს მუშაობას ტელეპირველის პირდაპირ ეთერში. ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმები, ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. 9 აპრილს დახუპუთა ხსოვნას პატივი საქართველოს პრეზიდენტმა მიაგო სალომე ზურაბიშვილმა 9 აპრილის მემორიალი გულგვინით შემკო და გარდაცვლილთა ხსოვნას პატივი მიაგო რამდენიმე წუთის წინ რუსთაველის გამზირზე საქართველოს პატრიარქი მივიდა ის პარაკლეს გადაეხლის გთავაზობთ პირდაპირ ეთერს რუსთაველის გამზირიდან.
გუები მოასწრეს სიცოცხლე დამჭირდა. შეგახსენებთ, რომ 9 აპრილის ტრაგედიიდან 30 წელი გავიდა 1999 წლის 9 აპრილს გამთენისა საბჭოთა კავშირის შეერაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია დაარბიეს, რასაც მსხვერპლი მოყვა. დაიღუპა 21 უდანაშაულო ადამიანი, უმეტესობა ქალები, მათ შორის იყვნენ სკოლის მოსწავლეებიც. ათასობით მოქალაქე ქიმიური ნივთიერებით მოიწამლა. 9 აპრილი საქართველოს უახლოეს ისტორიაში ჩაეწერა ტრაგედიის და ამავდროულად დამოუკიდებლობის აღდგენის დღედ. 1991 წლის 9 აპრილს მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. რუსთაველის გამზირზე 9 აპრილის მემორიალთან გადაცვლთა ოჯახის წევრები დილიდან იკრიბებიან. თქვენ ამ წუთებში კადრში ხედავთ, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე პარაკლის იხდის, იქ ასევე იმყოფება საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. აპრილის ტრაგედიიდან 30 წელი გავიდა 1999 წლის 9 აპრილს გამთენისა საბჭოთა კავშირის შეერაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია დაარბიეს, რასაც მსხვერპლი მოყვა. დაიღუპა 21 უდანაშაულო ადამიანი, უმეტესობა ქალები, მათ შორის იყვნენ სკოლის მოსწავლეებიც. ათასობით მოქალაქე ქიმიური ნივთიერებით მოიწამლა. 9 აპრილი საქართველოს უახლოეს ისტორიაში ჩაეწერა ტრაგედიის და ამავდროულად დამოუკიდებლობის აღდგენის დღედ. 1991 წლის 9 აპრილს მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. რუსთაველის გამზირზე 9 აპრილს მემორიალთან გადაცვლთა ოჯახის წევრები დილიდან იკრიბებიან. ჩვენ ვღეროდით 20 ადამიანი. ისინი გარდაცვლილები არიან მედალში. მათ წარმომადგენლად მათ სახეთ დღეს და მათი სათქმელი ვაჟღერებ ხოლმე ყოველთვის. მინდა რომ ჩემი ხალხი იყოს უფრო სხვანაირად თბილები, როგორც მაშინ ვიყავით. არ არის აუცილებელი მაინც და მაინც მტერი ყავდეთ და მაშინ გავერთიენ და მაშინ ვიყვარდეთ ერთმანეთი. რატვის ტექნიკა იყო ჩემი მეუღლე. ვარაზის ხევიდან ეროვნული დროშა ფაიტონით ჩამოვიტანეთ. შემდეგ ისეთ რამე მოხდა ახ ეს ფილმებში არ ხდება. მას ერთ დღეში და ეწონა მფრობიარობა, აი ბავშვი, იმ ბავშვმა ეცოცხლე
მეტი არ. ჩემი შვილი შეეწირა ყველაფერს. აქ ანთებული გულები იყო. ახალგაზრდათა ანთებული გულები იყო. იმათმა იცოდნენ ინტუიციით იცოდნენ, რომ სამშობლო უნდათ, თავისუფალი სამშობლო უნდათ და იმისათვის იბრძოდნენ. 9 აპრილს გარდაცვლილთა ხსოვნას პატივი მიაგეს პოლიტიკოსებმა, მემორიალთან მივიდნენ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები. ისინი ამბობენ, რომ 1999 წელს დაწყებული ბრძოლა თავისუფლებისთვის დღესაც გრძელდება. დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ერი ყოველთვის ერთგული დარჩება იმ იდეალების, რისთვისაც 30 წლის წინ გაერთიანდა ქართველი ერი, გაერთიანდა ძალიან ძლიერად და ამან მოგვიტანა ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღდგენა. სწორედ ასეთი მოვლენების შედეგად, ასეთი ერთიანობის შედეგად, ერის გაერთიანების შედეგად არის შესაძლებელი ისტორიის შეცვლა. 9 აპრილი არის საქართველოს ისტორიის მთავარი იდეისთვის, თავისუფლებისა და თვითმყოფადობისთვის თავგანწირული ბრძოლის გამოვლენა. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ მოვიპოვეთ გამარჯვება მართალია მძიმე მსხვერპლის ფასად, მაგრამ ეს არის გამარჯვება, ვინაიდან ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა სწორედ 9 აპრილს დაღუპული გმირების წყალობით ვარ. ეს არის დაწყება, დასაწყისი ჩვენი ქვეყნის გათავისუფლებისთვის. 9 აპრილიდან 30 წელი გავიდა, თუმცა ბრძოლა საქართველოს ერთიანობისთვის დღესაც გრძელდება. ეს გაგრძელდება მანამ, სანამ საქართველო არ დაიბრუნებს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს. აბდუშალიშვილის ქუჩის პირველ ნომერში მდებარე პრეზიდენტის სასახლეს სახელი გადაარქვეს. ირკვევა, რომ ავლაბრის რეზიდენცია სახელმწიფო ცერემონიების სასახლე ქვია და დღეს ის სალომე ზურაბიშვილის გაპრეზიდენტების შემდეგ პირველად გაიღება. ცერემონიების სასახლე სწორედ ასე არის მოხსენიებული სალომე ზურაბიშვილის პრესამსახურის მიერ გავრცელებულ ანონსში ავლაბრის რეზიდენცია, სადაც პრეზიდენტი 9 აპრილთან დაკავშირებულ მიღებას გამართავს. ამ თემაზე კომენტარი რამდენიმე წუთის წინ მარიამ ჯაშმა გააკეთა. პარლამენტის წევრი ამბობს, რომ აღნიშნული სახელწოდება სიმართლეს არ შეესაბამება. მან გავრცელებული ინფორმაცია კატეგორიულად უარყო. პრეზიდენტი დღევანდელ შეხვედრაზე საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ხელმომწერებს ელოდება, თუმცა მოსალოდნელია, რომ მას შეხვედრა საკმაოდ მცირე ჯგუფთან მოუწევს. სვიად გამსახურდიას ხელისუფლების პარლამენტის წევრების უმრავლესობა პროტესტი პრეზიდენტს უკვე გამოუცხადა და ისინი შეხვედრაზე არ მივლენ. აბსოლუტურად არ შეესაბამება სინამდვილეს აღნიშნული სახელწოდება. ჩვენ უახლოეს დღეებში გეგმავთ, რომ მოხდება პრეზენტაცია იმ რეკომენდაციის, რომელიც არის შემუშავებული საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის ფორმატში შექმნილი ჯგუფის. ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ, რომ გიგაბათიაშვილის თავად პროექტის ავტორის და არქიტექტორის იდეა, რომელიც გახლავთ საქართველოს კულტურის სასახლე, სწორედ ამ იდეისკენ, ასე ვთქვათ, ამ იდეის აღდგენაზე არის საუბარი. ეს უნდა გახდეს საქართველოს კულტურის მთავარი სავიზიტო ბარათი. ბიძინა ივანიშვილის წერილს 9 აპრილის 30 წლის თავთან დაკავშირებით მთავრობის მეთაური ეხმაურება. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ წერილში აქცენტები სწორად არის დასმული. მისი თქმით, საზოგადოების კონსოლიდაციაა საჭირო და ეს წერილიც ამას ემსახურება. ხელისუფლება ამბობს, რომ ექს-პრემიერის წერილი შინაარსი არის ანალიზი და სწორად ივანიშვილმა ამ მიმართვაში ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა. ივანიშვილმა ცლად ისაუბრა იმ მიღწევებზე და იმ შესტომებზე, რომელიც გვაქვს ჩვენი სახელმწიფოს მშენებლობის გზაზე ბოლო 10 წლების განმავლობაში. ვფიქრობ, აქცენტები არის ძალიან სწორად დასმული და რაც თავარი აზრი ამ წერილში არის, რომ ჩვენ აუცილებლად გვჭირდება კონსოლიდაცია. ბიძინა ივანიშვილს არანაირი მორალური უფლება არ აქვს, რომ 9 აპრილს მიუძღვნას ასეთი წერილები, იმიტომ რომ მოდით დავსვათ კითხვა, ვინ სად იყო 9 აპრილის დღეებში, როდესაც აქ ხალხი იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, მაშინ საგრძელდებოდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ეს არის ერთადერთი კითხვა, რომელიც მე მაქვს ამ წერილის ავტორთან.
ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბებს უფრო ვრცლად 13 საათზე ეთუნა ეცკერველი წარმოგიდგენთ, ასე რომ დარჩით პირველზე. შემოგიერთდებით. ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ზვიად გამსახურდიას 80 წლის თავისადმი მიზღვნილი გამოფენა გაიმართა, რომლის ორგანიზატორები თავად უნივერსიტეტი, უახლესი ისტორიის ცენტრი და შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივია. პირადი ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი ფოტოების, წიგნებისა და ხელნაწერების გვერდით დამთვალიერებელთათვის აქამდე უცნობი საარქივო მასალები და დოკუმენტებიც გამოიფინა. მათი უმეტესობა ორიგინალის სახით იყო წარმოდგენილი. გამოფენა პარასკევის ჩათვლით გაგრძელდება. საგანი რაც უფრო შორს არის პატარა ჩანს, ხო? აი ზვიად გამსახურდია, რაც უფრო დაგშორდება დროში. რაც უფრო მეტი დრო უფრო და უფრო დიდი გამოჩნდება, იმიტომ რომ დღეს დაუფასებელია. სწორედ დღეს არის მნიშვნელოვანი მსგავსი გამოფენების მოწყობა და საერთოდ ჩვენ მართავთ ასევე სამეცნიერო კონფერენციასაც, იმიტომ რომ დროა დავიწყოთ საუბარი ეროვნულ მოძრაობაზე, ზვიად გამსახურდიაზე, პიროვნებაზე, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას შეწირა მთელი თავისი სიცოცხლე და მთელი ცხოვრების განმავლობაში ამისათვის იბრძოდა. 80 წლის იუბილე შეუსრულდებოდა საქართველოს ერთადერთ ლეგიტიმურ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას. მისთვის არის ეს მიწვნილი და ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი ქართველისთვის იმის გათავისება, თუ ვინ იყო ჩვენთვის ზვიად გამსახურდია და რა გააკეთა. ჩემი ღმერთწმენით ეს დღე ყველა ეროვნულად მოძრავი ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან საქართველოში ზუსტად ეროვნული მოძრაობა და ეროვნული სულისკვეთების სულის ჩამდგმელი არის ბატონი ზვიად გამსახურდია, ჩვენი პირველი პრეზიდენტი. გზაში ნისაკენ ნიკოლოზ დროზდოვის დოკუმენტური ფილმი ეროვნული არქივის კინოთეატრში 9 აპრილის 30 წლის თავთან დაკავშირებით უჩვენეს. დოკუმენტური ტრილოგია 1990 წელს საქართველოს დამოუკიდებლობამდეა გადაღებული და იმ ახალი რეალობის ანალიზია, რაც ჩვენს ქვეყანას 80-იანი წლების ბოლოს ეროვნულმა მოძრაობამ მოუტანა. ეროვნულ არქივში გუშინ მისულმა მაყურებელმა ტრილოგიაში შესული ორი ფილმი ნახა აკაკი ბაქრაძის თვალსაზრისი და მერაბ მამარდაშვილის თვალსაზრისი. ფილმის პარალელურად ეროვნულ არქივში დაცული 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებული ფოტოების გამოფენაც გაიმართა. 1999 წლის 9 აპრილიდან, ანუ ამ ტრაგიკული მოვლენებიდან დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე პერიოდშია გადაღებული. ძალიან საინტერესოა ამ ორი საზოგადოების გამოჩენილი წევრის თვალსაზრისი, როგორი უნდა იყოს დამოუკიდებელი საქართველო, როგორ უნდა დაუბრუნდეს ის საკუთარ თავს და როგორ უნდა გააგრძელოს წინ სიარული. დღევანდელი ღონისძიება საერთო ჯამში ეხმაურება 9 აპრილის ტრაგედიიდან 30 წლის თავს. მინდა გითხრათ, რომ ეროვნულ არქივში დაცულია ძალიან ბევრი მრავალფეროვანი და საინტერესო მასალა, რომელიც ასახავს ამ პერიოდს, ამ დღეებს. ვფიქრობ, რომ საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ ესეთი ფილმები ეკრანზე არ გასულა, მე რამდენადაც ვიცი და არც დღესაც არ გადის. ეს ჩვენ აღვადგინეთ, ასე ვთქვათ, გავაკეთეთ ახალი ციფრული ვერსია და ზუსტად ამ ვერსიას ვთავაზობთ დღეს საზოგადოებას. გასულ კვირას ჯერ კიდევ ჩვენი გადაცემის საშუალებით შეგატყობინეთ, რომ დაიწყო თბილისის საერთაშორისო საგუნდო მუსიკის ფესტივალი. 11-მა გუნდმა ერთობლივად მოამზადეს რამდენიმე თემატური ნაწარმოები 9 აპრილთან დაკავშირებით, რომელიც 9 აპრილის მემორიალთან სწორედ ახლა უნდა შესრულდეს. ნათია ხართიშვილი გვერდდება რუსთაველის გამზირიდან. ნათია, დაიწყო კონცერტი. კონცერტი სულ რამდენიმე წუთში დაიწყება, ნინო. 1999 წლის 9 აპრილიდან 30 წელი შესრულდა და დღეს ამ ტრაგიკულ და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან დღეს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობას ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა რუსთაველის გამზირზე, სხვადასხვა ღონისძიებებით აღნიშნავენ. მე ახლა სწორედ პარლამენტის შენობის წინ ვიმყოფები, სადაც თბილისის საერთაშორისო საგუნდო ფესტივალი სპეციალურად 9 აპრილისადმი მიწვნილ კონცერტს მართავს. გუნდებმა ერთობლივად მოამზადეს რამდენიმე თემატური ნაწარმოები და ისინი ამ ფორმით მიაგებენ პატივს 9 აპრილს დაღუპულთა გმირთა ხსოვნას. ჩემთან ერთად ახლა იმყოფება ერთ-ერთი წარმომადგენელი, სულ მიიღებს 11 გუნდი მონაწილეობას კონცერტში. ბატონი ომარ ბურდული გახლავთ ქალთა გუნდის ქორმაისტერი. ომარ, დღევანდელი დღე ძალიან მძიმეა ყველასთვის და თქვენ გადაწყვეტეთ, რომ საფესტივალო პროგრამა გამოგეიტანათ ღია ცის ქვეშ. პარლამენტის წინ, ზუსტად იმ ადგილას, სადაც მოხდა ეს უმძიმესი ტრაგედია. რა შეასრულებთ? მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა და კარგია ეს სამოწება ჩემი აზრით და ვისურვებდი, რომ ტრადიციად ჩამოყალიბებულიყო ეს
ჩვენ ახლა ვისმენდით, უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, ახლა ვისმენდით იოსებ კეჭაყმაძის ქორალს, რაც შეეხება თბილისის ქალთა გუნდს, ჩვენ ცალკე შევასრულებთ გორელი კომპოზიტორის ბატონი ჯემალ ბეგლარიშვილის მიწვნას, რომელიც სწორედ 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნას მიუძღვნა მან. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ასევე თბილისის საგუნდო საერთაშორისო ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელიც მე ბატონი არჩილ უშვერიძე. ბატონო არჩილ, 30 წელი გავიდა აი ამ ძალიან ძიმე ტრაგიკული მოვლენიდან და თქვენი პროექტი იმის მიუხედავად რომ დაიწყო უკვე 4 აპრილიდან, რამდენადაც ვიცი, დღეს გადაწყვეტეთ რომ გამოხვიდეთ და კონცერტი ჩაატაროთ აი ამ ადგილას 11 საგუნდო შემოადგენლობა არის წარმოდგენილი. თქვენი იარაღი არის ამ შემთხვევაში მუსიკა, რომ გამოხატოთ თქვენი პოზიცია, ხო? დიახ, მე ვფიქრობ, რომ თითოეული ადამიანის დღევანდელი აქ მოსვლა ეს არის ერთგვარი ყვავილის დადება მუსიკის და ბგერის საშუალებით. თითოეული ჩვენთაგანი, როგორც ხედავთ, აქ სხვადასხვა ასაკის მომღერლები არიან და გაერთიანებული არიან სწორედ ამ ხსოვნის პატივისცემით იმ იდეით, რომ მათი გალობა მიწვდეს, ასე ვთქვათ, დაღუპულთა სულებს, მათმა გალობამ კიდევ ერთხელ გაგვაერთიანოს, შეგვახსენოს ის ტრაგიკული მოვლენები, შეგვახსენოს თუ რა ამხელა მნიშვნელობის თარიღი იყო ეს, მას შემდეგ საქართველოს გაერთიანება მოხდა, საქართველოს დამოუკიდებლობის ცნობა მოხდა. და სწორედ ეს გახლავთ მთავარი იდეა, ბგერის მუსიკის საშუალებით ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიცია დავაფიქსიროთ. ძალიან ცოტა ხანში შესრულდება ქორალი, ხო, იოსებ კეჭაყმაძის ამას ვეილით, ხო? დიახ, აი სწორედ ის რეპეტიცია გადის ბატონი გელა ფარჩუკიძე, თბილისის ბიჭუნათა გუნდის ხელმძღვანელი ამ გაერთიანებულ გუნდთან და ცოტა ხანში ალბათ უკვე რაღაც ესეთი საკონცერტო ფორმატი ეცვა. კონცერტი ცოტა ხმავაღალი ნათქვამია, ეს იქნება ხსოვნის რაღაც რამდენიმე ათეული წუთი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ. თბილისის მერიის მიერ დაფუძნებული საგუნდო საერთაშორისო ფესტივალი 4 აპრილს დაიწყო და 14 მაისამდე გაგრძელდება. ფესტივალის ფარგლებში სულ 11 კონცერტია დაგეგმილი. დღეს საღამოს კი 19 საათზე ღვთისმშობლის ამაღლების კათოლიკურ საკათედრო ტაძარში შედგება კიდევ ერთი კონცერტი, სადაც სწორედ რამდენიმე გუნდი იქნება წარმოდგენილი, მათ შორის თბილისის ბიჭუნათა კაპელა, მათ შორის ქალთა გუნდი და კიდევ რამდენიმე საგუნდო შემადგენლობა. მე კი გიტოვებთ იოსებ კეჭაყმაძის უკაცრავად ქორალს. თქვენ ახლა უსმენთ რუსთაველის გამზირზე 9 აპრილის მემორიალთან თავშეყრილ საგუნდო შემადგენლობებს ჩვენ ახლა ნათია ხარტიშვილმა ჩვენმა კორესპონდენტმა რომელიც სწორედ ამ ადგილიდან გვერდდებოდა წარმოგვიდგინა სულ ბოლოს იოსებ კეჭაყმაძის ქორალი გელა ფარჩუკიძის ხელმძღვანელობით თბილისის ბიჭუნათა გუნდი ასრულებდა ამას პირდაპირ ეთერში დღეს რამდენიმე გუნდი მიუძღვნის ხსოვნას რა თქმა უნდა საგუნდო სამგლოვიარო მუსიკით გმირების ხსოვნას სხვათა შორის 9 აპრილს დაღუპული ადამიანები პირველად გმირებად პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა შერაცხა და წოდება გმირების წოდება მიანიჭა. ევროვიზიის სიმღერის კონკურსის ქართველი მონაწილის ვიდეორგოლის პრემიერა გუშინ კინოთეატრ ქავეაში გაიმართა აფხაზეთის და სამაჯაბლოს ხმა წელს ევროვიზიაზე ძალიან კაფიოდ იჟღერებს განაცხადა ოთონ ემსაძემ პრეზენტაციის მიწურულს. მინდა მივმართოთ ჩემს აფხაზ და სამაჯაბლოელ დაძმებს, დედებს და მამებს, იცოდეთ რომ აქეთ ყველას ახსოვხართ, ყველას უყვარხართ და ყოველთვის იქ ხართ, სადაც საქართველოა. ვიდეორგოლის
როლის გადაღებები რამდენიმე კვირის განმავლობაში მალთაყვაში, ენგურის ხიდსა და თბილისის ზღვაზე მიმდინარეობდა. კლიპის რეჟისორი გახლავთ გიორგი ებრალიძე. მუსიკა რომა გიორგაძეს, ტექსტი კი დიანა გიორგაძეს ეკუთვნის. ოთონ ემსაძესთან ერთად ვიდეორგოლში ანსამბლ შავნაბადას წევრებიც მონაწილეობენ. სიმღერა სულ წინ იარე სატელევიზიო პრეზენტაცია საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეეთერში გუშინ გაიმართა. შეგახსენებთ თქვენ ახლა უსმენდით ევროვიზიის ქართველი კანდიდატის კლიპს, რომლის პრემიერა გუშინ გაიმართა, მისი საკმაოდ ვრცელი ვერსია სწორედ ახლა შემოგთავაზეთ, სიმღერას ჰქვია სულ წინ იარე და ოთონ ემსაძეა შეგახსენებთ საქართველოს წარმომადგენელი წელს ევროვიზიაზე. ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები 1989 წლის აპრილის თავისუფლების ჰიმნად ქცეული სიმღერაც გვინდა გავიხსენოთ. ტრაგედიას გვახსენებს, მაგრამ ერთსულოვნებასაც. მორის ფოცხიშვილის ლექსზე კომპოზიტორმა ჯემალსეფიაშვილმა ტრაგედიისადმი მიძღვნილი ეპოქალური ნაწარმოები დაწერა და ცნობილ ქართველ შემსრულებელს ერთად შეასრულებინა. დღეს სპეციალურად TV პირველის მაყურებლისთვის 9 აპრილს ტიტების თაობის 9 მომღერალი 30 წლის წინანდელ განცდებს იხსენებს. მე ვარ ეკა მამალაძე. 1989 წელს შევასრულე სიმღერა ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. დღესაც შეიძლება გავიხსენო ის დღე, რომელიც ჩვენ ყველას ერთად გვაერთიანებდა. ამ სიმღერით, ამ სულისკვეთებით, იმიტომ რომ დაუვიწყარია რაც იმ დროს ხდებოდა. დღეს, რა ვიცი, შეიძლება ის სულისკვეთებით აღარ მოვდივართ, მაგრამ მაინც სულ რაღაცა პრობლემებში ვართ, აი იმ დღიდან დაწყებული. მე ვარ მაია ჯაბუა, მომღერალი. 1989 წელს შევასრულე ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. დაუჭმოთ ერთმანეთს ტილადა. ის სოლიდარობის გრძნობა, ის ერთად დგომის უნარი, რაც მაშინ დავინახეთ ყველამ,
ეს იყო მართლა გასაოცარი, აი ამ დიდი განსაცდელის ფონზე. მე საერთოდ მსგავსებას და აი პარალელს ვერც გავავლებ დღევანდელ სიტუაციასა და იმ პერიოდს შორის. მე ვარ ბესო კალანდაძე, მომღერალი. 1999 წელს მივიღე მონაწილეობა ჯემალ სეფიაშვილის სიმღერა ტიტებში. დავთვალეთ მანეც რამე გადამწყვეტ მომენტებში ერთიანდებოდა, ამიტომაც შემორჩით აი დღესდღეობით. აი ზუსტად ესეთი მომენტი იყო, ისტორიული ფაქტორი იყო, ფაქტი იყო, როდესაც ჩვენი ერი გაერთიანდა აი 9 აპრილს. სამწუხარო დღევანდელ საზოგადოებაში ვერ ხედავ იმ სულისკვეთებას, არ ვიცი რატომ, რის გამო, ყოველ შემთხვევაში მე ვისურვებდი, რომ ზუსტად დაბრუნებოდეს ქართულ ერს ის სულისკვეთება, რომელიც იგრძნობოდა 1999 წელს. ეს განცდა მე არასოდეს დამავიწყდება, იმიტომ რომ ამ სიმღერის მომზადება, შესწავლა, ჩაწერა, ეს იყო რაღაცა ერთიანი მთლიანი განცდა. ქართველი ადამიანის სწრაფვა თავისუფლებისკენ, დამოუკიდებლობისკენ და თავის თავადობისკენ ეს იმდენ მარადიული გრძნობა და მარადიული მდგომარეობა, რომ მე მგონი ამ ხრივ არაფერი არ შეცვლილა. მე ვარ მომღერალი ირმა სოხაძე, 1999 წელს ჩემს მეგობრებთან ერთად ვიმღერე სიმღერა ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. მე გახლავართ მომღერალი ეკა კვალიაშვილი. 99 წელს მივიღე მონაწილეობა ჯემალ სეფიაშვილის ცნობილ ლეგენდარულ სიმღერაში ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. მაშინ ვიყავი გაბრაზებული ვიყავი, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში შემოესია მაჯელაჯუნები და საშინელება ხდებოდა და შეიწირა ამდენი ახალგაზრდა. 99 წელში კი არა მარტო, ყოველთვის უნდა ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტებით, სიყვარულით, სითბოთ. მე ვარ ეკა კახიანი. 1999 წელს ჩემს კოლეგებთან ერთად შევასრულე სიმღერა ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული დღე ჩემ ცხოვრებაში. ეს რაღაცა წლების მანძილზე იყო რაღაცა მიძინებული და ქართველებმა შეიძლება ითქვას, რომ გაიღვიძეს ამ დღეს. თუმცა გაგვიჭირდება რაღაცა გვახსენდება ის პერიოდი და ჩვენ შვილებსაც გადაეცათ ეს. მე ვარ მუსიკოსი რომან ცხილაძე და 1999 წელს 9 აპრილს ვიმღერე ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. ეს იყო ძალიან თამამი, ეს იყო ძალიან ისეთი ერთიანი და ერთიანი ხმა იყო და მე ბედნიერება რომ მე ამ ისტორიაში ვარ. ეს სულისკვეთება დღეს ყოფილიყო ჩვენ ამ დღეში არ ვიქნებოდით. მე გახლავართ ნანული აბესაძე. 1999 წელს შევასრულე ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები. ვაჩუქოთ ერთმანეთს თვალები. აი ამ შესრულების დროს ყველა მაყურებელი მსმენელი სანთლით ხელში ფეხზე დგობით შეხვდა ამ სიმღერას და აი ესე დამთავრდა ეს სიმღერა. დღემდე ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე ჩვენთვის. სულისკვეთება ალბათ იმ ფრაზაში იყო განმოცემული, რაც შევასრულე მე ამ სიმღერაში. ეს იყო სულის ძახილი, გულის ტკივილი და ყველაფერი ერთად. მე ვარ გულიკო ჭანტურია. 1999 წელს შევასრულე სიმღერა ტიტები. დასწერდა 9 აპრილის 3 წლის თავზე ქართული პრესა ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანე გვაძლევს საშუალებას გავიხსენოთ ერთი ისტორია. რეკავენ უკვდავები ზარები 1992 წლის გაზეთ საქართველოს რესპუბლიკის ნომერი დღეისწორს სრულიად 99 წლის 9 აპრილის მოვლენებს ეძღვნება. გაზეთი ავრცელებს იმ ადამიანების ჩანაწერებს, რომლებიც ამ უნიშნელოვანეს დღეს მზად იყო ქვეყნისთვის თავი გაეწირა. გთავაზობთ ერთ-ერთ ამონარიც. დედა მთელი დღე ბორგავდა და მძიმედ სუნთქავდა, იცოდა მე სახლში გაჩერებას არ ვაპირებდი და სულისკვეთებას შეუერთდებოდი. წინააღმდეგობა არ გაუწევია. ფრთხილად იყავიო ერთი ეს მთხოვა ამ დღეს რა დამავიწყებს. შიშველი ხელებით ველოდით საფრთხეს, ყველამ ვიცოდით, მაგრამ ღირდა. ბევრი რამე მახსოვს, ბევრიც არა, მაგრამ ის კადრი არ ამოვა ჩემი თვალებიდან იმ წუთებში, როცა ტანკები უკვე ქუჩებში გამოჩნდნენ და მხოლოდ ჩვენი სუნთქმა ისმოდა.
წამიერ დუმილში ზუსტად მაშინ დავინახე, როგორ მეძებდა თვალებით. ისიც იქ იყო, დედაც ჩვენთან ერთად იდგა საქართველოსთვის. ციტატის დასასრული. ალექსანდრე ჯაბადარის რედაქტორობით გამოცემული ცნობის ფურცელი 1905 წლის 9 აპრილს მასშტაბური გაფიცვის შესახებ გვატყობინებს თურმე არსებული მდგომარეობის გასაპროტესტებლად და საბჭოს დარბაზში კრების მოთხოვნით მედუქნებმა ერთობლივად დაკეტეს დაწესებულებები. ამონარიდი გაზეთიდან თბილისის სასმელ-საჭმელების დუქნების პატრონებმა ერთიანად დაკეტეს დუქნები 800-მა მედუქნემ მოთხოვნა წამოაყენა საბჭოს დარბაზში კრებაზე. თუ კი ამათ ყურადღება არ მიექცა, ვაი თუ ვერ დანაყრებული ხალხიც შეუერთდეს, შიშობდა 114 წლის წინანდელი პრესა. გამწუხაროდ ცხოველთა დაცვის საკითხი საქართველოში დღესაც პრობლემურია და ამის მაგალითებს ხშირად ვაწყდებით. თუმცა ამ საკითხს თურმე დიდ ყურადღებას ქვეყანაში ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში უთმობდნენ. 1899 წლის დღეისწორს გაზეთი ივერია თბილისში პირუტყვთა სამკურნალოს გახსნაზე გვიამბობს, სადაც საჭიროებისამებრ უპატრონო ცხოველებსაც უმკურნალებენ. ციტატა სტატიიდან. თბილისის პირუტყვთა მფარველმა საზოგადოებამ განიზრახა და არსოს ქალაქში პირუტყვთა სამკურნალო. წესდებით თბილისში ორი ამგვარი სამკურნალო იქნება, სადაც მოევლება უპატრონო პირუტყვსაც, რომელთაც შველა დაჭირდებათ. იტყობინება ილია ჭავჭავაძის თაოსნობით 130 წლის წინანდელი გაზეთი ივერია. რას გვიყვები დღეს ინტერნეტიდან? დღეს მე მინდა მოგიყვეთ ასეთი საინტერესო ამბავი. ამერიკაში მსახიობი პოლიტიკაში მიდის, მაგრამ სანამ ამაზე ვისაუბრებთ, ლეგომ გამოვიდა ასეთი საინტერესო ახალი მოდელი 6-დან 8 წლის ბავშვებისთვის, რომელიც 500 ნაწილისგან შედგება, კონსტრუქტორი. და ბავშვებს შეუძლიათ ისწავლონ პროგრამირება და ინჟინერია ამ ლეგოს სათამაშოს მეშვეობით. როგორ მუშაობს ახლა ეს სათამაშო? სპეციალური აპლიკაციის დახმარებით თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ ინსტრუქციები, როგორ და ინსტრუქციები და პროგრამირების კოდები და ასე შემდეგ. ასევე თითო კონსტრუქტორს მოყვება 55 წუთიანი ვიდეო გაკვეთილი და როცა აწყობთ თვითონ ლეგოს თვითონ კონსტრუქციას, აპლიკაციით შეგიძლიათ მერე შეგნით დებაგინგი აკეთოთ ან რაღაცა ვებ დეველოპერები გახადოთ თქვენი 8 წლის ბავშვები. რეალურად კი აწერია ყუთს 6-დან 8 წლის ბავშვებისთვისო, მაგრამ მე მგონი მეც დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი. მეც დიდი სიამოვნებით ავაწყობდი ამ კონსტრუქტორს. ისეთ ცნობილი არის, რომ ეს შვილებისთვის რო ყიდულობენ ხოლმე ლეგოებს ახალგაზრდები, ძირითადად მშობლები თამაშობენ ამ ლეგოებს. ახლა გადავიდეთ იმ საინტერესო ამბავზე. კრის ევანსი. განსაკუთრებით როდის ხვდებით, რომ მშობლები კარგად ერთობიან? აი პატარა ბავშვისთვის რომ მოაქვთ ასაწყობი ლეგო და საერთოდ რომ არ შეუხედავთ რა ასაკზეა გათვლილი. აი, თვითონ Star Wars-ი ხო უყვართ და კარგით. კრის ევანსი თამაშობს Marvel-ის Avengers-ში და Marvel-ის ფრენჩაიზში თამაშობს სუპერ გმირს კაპიტან ამერიკას და კაპიტან ამერიკა შეხვდა ნამდვილ კაპიტან ამერიკას, ტეხასის წარმომადგენელს ბატონ დენ კრენშოს. დენ კრენშო იყო ჯარისკაცი, რომელიც ავღანეთში მსახურობდა და მან თვალი დაკარგა ერთ-ერთი მისიის დროს და ევანსთან გამოავლინა, რომ მას შუშის თვალზე კაპიტან ამერიკის ლოგო აქვს ამოტვიფრული. ანუ მის შუშის თვალზე დახატული აქვს კაპიტან ამერიკის 5 წერტილიანი ვარსკვლავი. და ამაზე დაწერა Twitter-ზე, დადო ფოტო თვითონ თავის Twitter-ზე, რომელიც ევანსმა გააზიარა მერე და დააწერა ვიბრანიუმის, რისგანაც კაპიტან ამერიკის ფარი არის გაკეთებული, ვინც ადევნებს თვალყურს კომიქსებს და ამ სამყაროს, ვიბრანიუმის ძალიან საინტერესო გამოყენება არის კრენშოს თვალი. უფრო საინტერესო ამ ამბავში ის არის, რომ რატომ შეხვდა
კრენშოს კრის ევანსი. გუშინ გაირკვა კრის ევანსის ტვიტიდან, რომ ის პოლიტიკაში მიდის, ოღონდ პრეზიდენტ ევანსს არ უნდა ველოდოთ, ის უბრალოდ თავის სამოქალაქო პასუხისმგებლობას იღებს და მან გააკეთა ასეთ საიტი, სადაც დემოკრატ და რესპუბლიკელ სენატორებსაც შეუძლიათ შევიდნენ და ერთწუთიანი ვიდეო მიმართვებით დაწერონ, გამოხატონ თავის პოზიცია კონკრეტულ საკითხებზე, რომლებიც დახარისხდება და მოქალაქეებისთვის საიტი ძალიან ხელმისაწვდომ ინფორმაციის მართალი და ობიექტური ინფორმაციის წყაროდ იქცევა. მათ შეუძლიათ პირდაპირ კონგრესმენებისგან მოისმინონ ასეთი საინტერესო მოისმინონ პოზიციები ერთ და იგივე საკითხზე. და ამერიკიდან მოდით გადავიდეთ ახლა შოტლანდიაში და მე მინდა მოგიყვათ ასეთი თბილი ამბავი. შოტლანდიელი 딘 ნიკოლსონი მუშაობდა 9-დან 5 საათამდე ეგრეთ წოდებულ 9-დან 5 საათამდე სამსახურში, მობეზრდა და მან გადაწყვიტა, რომ სოფლიოში ემოგზაურა ველოსიპედით. და ასეც ქნა ერთი წლის წინ შოტლანდიიდან რო დაიწყო მთელი მსოფლიოს მოვლა გადაწყვიტა, მაგრამ მონტენეგროში ბოსნიის საზღვართან მას კნავილი მოესმა აღმართი ასვისოს უკან რო გაიხედა ფისო იჯდა, მივიდა ფისოსთან, მოეფერა, წავალ ეხლა, მაგრამ ფისომ არ გაუშვა, აეკიდა და მას შემდეგ 딘 ნიკოლსონი და ფისო სახელად ნალა მოგზაურობენ სოფლიოში ერთად. და ეს კატა სურათებს დებს ნიკოლსონი ყოველთვის და ეს კატა აი სასწაული იქმნილება, არა მსგავსი კატა არ მინახავს, იმიტომ რომ ძალიან ესეთი არის სულ მოდუნებული, სულ კარგ ხასიათზე თბილი, მოსიყვარული და თან ძალიან დიდი თავგადასავლების მოყვარულია და დიდ გზაზე მგზავრობას, როგორც ნიკოლსონი ამბობს, არანაირად არ აწუხებსო. თან და თან მისი ახლა რამე უნდა დაამატო? უბრალოდ ის რომ როგორ შეიცვალა მისი მისია სოფლიოს მოვლიდან კატის აღზრდამდე, მაგის თქმა მინდოდა. კატამ როგორ შეცვალა მისი ცხოვრება. როგორ შეცვალა? რომ მან ეს საერთოდ წამოიწყო, იმიტომ რომ მარტო გრძნობდა თავს და ძალიან ერთფეროვნად გრძნობდა თავს. ეს ნალა რო აღმოაჩინა, ახლა მისთვის სოფლიოს შემოვლა კი აღარ არის თავარია ეს მისი კომპანიონი, რომელიც მას თანამგზავრობას უწევს მთელი ამ გზის განმავლობაში და რამდენად მნიშვნელოვანია ცხოვრებაში თანამგზავრი იპოვა, თუნდაც ადამიანი ან თუნდაც კატა. ხო, ну ალბათ ადამიანი აუცილებელია. ადამიანი ალბათ ჯობია. ამაზე ანუ ვიდავებთ, ხო? კარგი, ადამიანებს რეკლამა არ უნდათ ახლა ალბათ TV პირველზე, რომელიც მალე ჩაივლის, მაგრამ შესაძლოა თქვენთვის სასარგებლო ინფორმაციაც აღმოაჩინოთ ამ ბლოგში. ჩვენ კი ამის შემდეგ პირდაპირ ეთერში გავაგრძელებთ კვლავ. პირველამდე TV პირველზე პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას 13 აპრილს. საქართველოს სიმფონიეტა კონცერტისთვის ემზადება. კონცერტს ოკუპაციის მუზეუმში გამართავს. ამ საღამოს დეტალებით ახლა გენერალური რეპეტიციიდან გვანცა ბერუკაშვილი გვერდება. რა შეგვიძლია სიმფონიეტა? მოგესალმებით ნინო, ამ წუთას საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმში იმყოფების სადაც 13 აპრილს ცნობილი ქართველი კლარნეტისტი ლევან ცხადაძე და საქართველოს სიმფონიეტა ერთობლივ კონცერტს გამართავს და ამ კონცერტს კულტურის ყოფილი მინისტრის ნიკა რურუას სახელს უძღვნის. აქ ამ წუთებში რეპეტიცია მიმდინარეობს და სანამ ლევან ცხადაძეს გავესაუბრებით, მანამდე გეტყვით, რომ საქართველოს სიმფონიეტა და ლევან ცხადაძე ამ ორკესტრის დაარსების დღიდან თანამშრომლობენ და ამიტომ სულაც არ არის გასაკვირი, რომ ახლაც ერთობლივ კონცერტს მართავენ და თან ამ კონცერტს ნიკა რურუას სახელს უძღვნიან. მოგესალმებით ბატონო ლევან, რომ მოგვიყვეთ ოკუპაციის მუზეუმის და საქართველოს სიმფონიეტას ორკესტრის სახელი უკავშირდება ნიკა რურუას სახელს. უფრო და როგორც ვიცი, სწორედ ამიტომ გადაწყდა კონცერტის მისი ხსოვნისთვის მიწყნა უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ ამ თემასთან დაკავშირებით. დიახ, მოგესალმებით ყველას. გამარჯობა. პირველ რიგში ეს არის 9 აპრილი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ალბათ საქართველოს უახლეს ისტორიაში, როგორც ტრაგიკული, ასევე 91 წელს გამოცხადა დამოუკიდებლობის აქტი, ზვიად გამოსახურდიან გამოაცხადა და ასევე სასიხარულო დღეა ტრაგედიასთან ერთად.
რაც შეეხება ჩვენს კონცერტს, უძღვნით ნიკას, ნიკა იყო ჩემი პირადი მეგობარიც, მასწავლებელიც და ერთგული ადამიანი, საქართველოს ერთგული ადამიანი, ვისაც უამრავი და კიდე ბევრი დამთავრებელი საქმე დარჩა, გარდა მაგისა უამრავი პროექტი და საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ძალიან ბევრი საქმე აქვს გაკეთებული. და არა მხოლოდ თავისი პროფესიით, ან მრავალმხრივი ადამიანი იყო ძალიან და მათ შორის მას ეკუთვნის ოკუპაციის მუზეუმის იდეა და სწორედ მის დროს დაარსდა საქართველოს სიმფონიეტა და მას იგი ხარში ედგა ორკესტრს და რადგანაც კულტურის მინისტრი იყო, არა მარტო მაგიტომ, მაგრამ იმიტომაც რომ თვლიდა რომ საჭირო იყო ახალგაზრდების დახმარება, საჭირო იყო რაღაც ახლის შექმნა და ასე შემდეგ და რა ვიცი ეს ეს ორ წუთში ძალიან ძნელია მისი ამ საქმის ჩამოსვლა და უბრალოდ გადავწყვიტეთ რომ ერთობლივად სიმბოლური იქნებოდა თქვაც ჩემი მისადმი მეგობრობას ასევე ყველას მეგობარი იყო აქ პრინციპში ეს არ იყო რომ უბრალოდ ყველას ძალიან უყვარდა და ყველა ძალიან უყვარდა მას თითოეული ორკესტრის წევრი და ზუსტად აი დაარსების დღიდან რადგანაც მართლა ძალიან ბევრი შეგვიძლია ხეთა დაგრული, ჩაწერილი და არა მარტო საქართველოში და საზღვრებს გარეთაც, რასაც ნიკა ყოველთვის გულშემატკივრად ყოველთვის მეკითხებოდა რა შვებით, როგორ ვკრავთ, რა ხდება, შემდეგი გეგმა რა არის და ასე. ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ დაემთხვა რომ მე აქ ვარ თბილისში საერთო კონკურსის ჟიურიში ვარ და ბარეგამ იქნებ რამე გავაკეთოს თქო და ზუსტად ესე დაემთხვა რომ ორკესტრს დრო ქონდა ოკუპაციის მუზეუმშიც შეიძლებოდა საღამოს გამართვა და შაბათ საღამოს აი 8 საათზე დასწრება თავისუფალია და გელით ყველას ძალიან საინტერესო პროგრამა სხვადასხვა არ არის ეს სამწუხარო და ტრაგიკული პროგრამა მუსიკა არის პირიქით ნიკა იყო ყოველთვის ოპტიმისტი არ ახასიათებთ მას პესიმიზმი და იყო ყოველთვის შემართებით მომავლისკენ იყურებოდა და ასეთივე პროგრამა პრინციპში გასართობის სახალისო და სპეციალურად არ უკრავთ რაღაც ძიმე ტრაგიკულ მუსიკას. როგორც ვიცით, კონცერტზე ასევე შეასრულებთ თქვენივე გადამუშავებულ ორ ვერსიას და ამ თემასთან დაკავშირებითაც რომ არაფერი რა თქვა, არის რა, ძალიან კარგიც არის. ანუ ვებერის დაწერილი ჯობია ჩემ დაწერილს. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. საქართველოს სიმფონიეტა 2008 წელს დაარსდა და უკვე 2012-ში ბაროკოს ორკესტრი ეწოდა მას. ჩვენთან ერთად იმყოფება ორკესტრის ხელმძღვანელი გიორგი ქერელაშვილი. მოგესალმებით ბატონო გიორგი. რომ მოგვიყვეთ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით და ასევე კულტურის ყოფილ მინისტრთან მეგობრობისა და თანამშრომლობის შესახებ. მოგესალმებით ჩვენი სარეპეტიციო სივრციდან. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ერთი სული გვაქვს მართლაც 13-ში როდის შევასრულებთ ნიკას სადმი მიძღვნილ კონცერტს ლევანთან ერთად ოკუპაციის მუზეუმში და ლევანმა სწორედ აღნიშნა ეს მნიშვნელოვანი არის რომ ზუსტად ეს მონაწილეები იქნებიან ლევანი და ჩვენ და ოკუპაციის მუზეუმშიც ესეც ლოგიკურია იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი იყო საერთო ოკუპაციის მუზეუმის დაარსებაც მისი იდეა იყო და ჩვენ ორკესტრის დაარსებაში ძალიან დიდი წვლილი აქვს და მის განვითარებაშიც რა თქმა უნდა. ამიტომ ყველაფერი ძალიან ლოგიკურია, ყველას ვეპატიჟებით რომ მოვიდნენ ნამდვილად კარგი საღამო გამოგვივა, იმიტომ რომ შესანიშნავ მუსიკას უკრავთ. და რაც შეეხება მომავალ გეგმებს 17-ში გვაქვს კიდე დაგეგმილი კონცერტი ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში, სადაც სანდრინო კარტონაჯი წარდგება როგორც სოლისტი. ჩვენი მეგობარია ისიც ლუქსემბურგელი ვიოლინე შევასრულებთ მენდელსონის ნაწარმოებს მე 23-ში არის ებრაელი ალტისტის და კომპოზიტორის საავტორო საღამო არის მისი სამი დიდი ნაწარმოები შესრულდება და ასე შემდეგ ყველაფერს ვერ მოყვებით ორ წუთში ეს უახლოესი ორი კონცერტი რაც არის იმის შესახებ
დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმში 13 აპრილს საქართველოს სიმფონიეტა და ლევან ცხადაძე ერთობლივ კონცერტს გამართავენ, რომელზეც დასწრებაც თავისუფალი იქნება. ახლა კი პირველამდე ეთერში საქართველოს სიმფონიეტა ვებერის ნაწარმოებს შეგვისრულებს.
კლარნეტისტ ლევან ცხადაძესთან ერთად საქართველოს სიმფონიეტა კონცერტზე შაბათს ოკუპაციის მუზეუმში გეპატიჟებათ. ჩვენი გადაცემა ამით დასასრულს მიუახლოვდა. თქვენ უნდა დაელოდოთ პირველ საათს, სადაც დღის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ ჩვენი საინფორმაციო გამოშვება შემოგთავაზებთ უახლეს ინფორმაციას. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით ხვალამდე.